კარგი, დავიწყოთ მაშინ. ჩვენ წინა ლექციაზე რაღაცა ილუსტრატორი უბრალოდ ესე მოვიხილეთ რამოდენიმე ხელსაწყო, workspace-ი, მაგრამ ანუ გარდა იმისა, რასაც ხედავთ, ხო, ვიზუალურადაც ჩანს, გამარჯობა. ილუსტრატორში, ხო, ესე რაც გამოტანილია. გარდა იმ არის რაღაცა ფანჯრები, რომელიც მაშინაც თქვი, რომელიც არის Windows-ში დამალული და თქვა რაღაცა ფანჯრას რომ ვამბობთ და თქვენ თან ჩანს, შედიხართ Windows-ში და გამოიძახეთ, ხო? ან view-შიც არის რაღაცა პარამეტრები დამალული, მაგრამ გარდა მაგისა, აქვს setting-ი Illustrator-ს, როგორც სხვა პროგრამებს, ხო? და აი მაგალითად, რომელიც არის მაშინაც გითხარი წინა ლექციაზე, რომ მაქსიმალურად ეცადეთ რაღაცა შორტკატები ისწავლოთ, ანუ თქვა როგორც თულების, რომ მაგალითად ის არის V შორტკატი, ტექსტი არის T, ზუმი არის Z, ესეთ შორტკატები ისწავლეთ. გარდა ამისა, setting-ების შორტკატი არის Ctrl-ი ან Command K. ყველას მაგი გვაქვს, მაშინ Command K, ხო? აი, რო შეხვალთ, ხო, მან უცებ შეიძლება შეგეშინდეთ ძალიან, რომ იმეს რამდენი რაღაც პარამეტრებია და მაგას მოდი ხელს არ მოვკიდებ, მაგრამ ძალიან ხშირად არის ხოლმე, ხო? აი მაგალითად მარტივ მაგალითს გაჩვენებთ, მაქვს რაღაც ობიექტი და ამის გადატანა მაუსით კი არ მინდა, ხო? თქვათ მინდა, რომ ისრებით გავამოძრაო. და აი ეს ნაბიჯები არის მაგალითად ძალიან პატარა და ნერვებს მოშელე ხარ, რამდენი შეიძლება ვაკლიკო. შემილია ერთი ანუ ორჯერ უფრო სტრაფად გადავაადგილო, shift-ით ხდება ეს, ანუ მარჯვენა ისარს თუ ვაწვევი, shift და მარჯვენა ისარს თუ დავაწვევი, ანუ ორჯერ უფრო სტრაფად, უფრო შორს გადაა. მაგრამ თუ რაღაცა კონკრეტული ნაბიჯი მინდა, ხო, მივცე. აი მაგათ შევალ command key-ში და ვიპოვი შესაბამის იმას, რა ქვია, settings-აკ, ხო? მაგალითად keyboard increment მეგონი საერთოდ. ეხა არის 1 პიქსელზე. შემილია მივცე 10 პიქსელი და აი ეხა რო დავაწვევი უკვე 10 პიქსელით გადადის. ან თქვა ზუსტად კონკრეტულად მინდა რომ 5 პიქსელით გადადიოდეს, შესაბამისად ამას დავაწვევი. Command K, ხო. Command K. Preferences არის, ანუ იგივე ილუსტრატორში რომ მოძებნოთ აი preferences. ხო? და ნუ კიდე ბევრი ფუნქცია, რა თქმა უნდა, აქ ძალიან ბევრი რაღაცის შეცვლა შეიძლება, მაგრამ ყველაფერს ახლა რა თქმა უნდა ვერ გავვილი, თქვენ მერე გადახედეთ, ხო, აი ეს იუნიტების შეცვლა, თქვა პიქსელებში გაქვთ, მერე სანტიმეტრებში კიდე გადაიყვანოთ, აი ესეთ რაღაცები შეგიძლია თქვა ცვალოთ, ხო? გარდა მაგისა, ჩვენ წინა ლექციაზე თქვით, რომ არის მაგალითად rulers, ხო, ხაზები, რომელიც შემიძლია command R-ით გამოვიტანო. და აი თქვათ ეს რაღაცა გიდს დავსვი, ეს რაღაც ხაზები რაღაც კონკრეტულ ნიშნულზე და მინ თქვათ ამ ხაზზე მინდა რომ ეს რაღაც ობიექტი დავსვა. აი ამ შემთხვევაში მე მაქვს ჩართული ეს snap-ი, ანუ ეწებება თვითონ ხაზს, რაც ძალიან მოსახერხებელია, იმიტომ რომ მე თუ მაქვს ეხა ერთი ობიექტი ისეთი რთული არ არის, მაგრამ მე თუ დავუშვათ რაღაც აპლიკაციის დიზაინს ვაკეთებ, ხო? ბევრი ობიექტი მაქვს, რომელიც მინდა რომ აი ამ ხაზზე დავსვა. ერთ-ერთი ამის საშუალება არის აი მოვკიდა ამ ობიექტს ხელი და მივიტანო და აი მას პირდაპირ თვითონ მიეწებება. ვისთანაც ეგ არ არის ჩართული, view-ში უნდა შეხვიდეთ და აი guides, კი არა და snap to grid and snap to guide ერთით. აი აქ ჩემთან გამორთულია. guide-ში არის თვითონ guide-ები ჩანს. snap to grid მაგ ესე მე ჩართული. გამორთ ეს snap to grid-ი და ესე რომ დამაკ აქ არ ეწებება. აი თვითონ ვერ ხვდები რა მომენტში მივიდა თვითონ აი ამ guide-თან, ხო? როცა ჩავურთავ ამას. ხო. მაშინ ეწებება. ნახეთ ყველა მესა თუ ვაუ, ყველასთან არ არის ესე. გამიჩნდა? ხო. ჩემთან ხაზებს არა არაჩვენებს. ხაზების გამოჩენა და დამალვა არის command და ორი წერტილი. აი ნახე.
გამოჩნდა? ანუ ხაზები გამოტანილი გაქვს თუ სახაზავი არ უნდა? კომანდები სახაზავი და ბაზრები კი, ვერ და მოკიდე ხელი და გამოიტანე, ხო? Command R rulers. Eri R ხო. ნიკარა გაინტერესებდა? ხო. არ გამოჩნდა? აი ხაზების ფერი შეცვლაც შეიძლება setting-ებში. ახლა ნახოთ guides and grid. კი, აი ნახე setting-ში რო შეხვედი. Preferences და აი color შეგიძლია აქ ჩემთან cyan არის, შემიძლია სულაც წითელი ფერი მივცე და ეხა რომ გამოვიტან, იქნება წითელი. აი. ხო, ნებისმიერი ფერი შეგიძლია. გასქელება შეგიძლია. ხაზების გასქელება, მე მგონი, არ მახსოვს ეგეთი რაღაცა, არ დამჭიროებია, მაგრამ შემიძლია ნახო ეხა. არა, guides. შეგიძლია მიცე dots. Dots ან წერტილები იქნება. მარა სისქეს მე მგონი არც. აი გრიდი შეგილია, გრიდი არის უკვე ის რა ქვია, ბადე. და ბადე შეგილია, აი ბადის ზომა შეგილია შეცვალო. აი snap to guides უნდა მისცე. ეს არის გრიდი უბრალოდ. ეხა ჩანს გრიდი არის, ანუ guides ჩართვა გამორთვა არის command 2 წერტილი და გრიდის ჩართვა გამორთვა არის შემდეგი command-ი ბჭყალები. კი. რა არის? ხო. თუ ჩართულია, მიეწება. თუ წიჭკა გამორთულია, მაშინ გამორთულია. ჰმ? კარგი, ამით მოკეთ რაღაც იმას ქენთ ხოლმე, რა ქვია, თვითონაც გაარჩიეთ ეს გაიდები, თუ რაღაცა შეკითხვა გექნებათ. მომწერეთ და ნახოთ, ერთად გავიაროთ. მოდით ახლა ნახოთ, რომელიმე სტუდენტის ნამუშევარი. თუ არ ახარ წინააღმდეგი? მაგალითად, აი გიორგის გაკეთებული ჰარი პოტერი ნახოთ. Ну, თქვენ არ გაქვთ ნახი, იმიტომ რომ დავალება თქვენთან არ ჩანს, მე გავამიგზავნა, მაგრამ გაჩვენებთ ახლა. კი, ანუ ილუსტრატორი მინდა ეხა. ან ეს არის მე მგონი დიმიტრის გამოგზავნილი, ხო? ეხა ეს გაიხსნა. საინტერესო ნამუშევარია ესეც. ხო? დიმიტრი მეტყობა. რა არის? დავალება იყო ასეთი, ნებისმიერი სურათი აიღეთ, პოსტერი მაგალითად და შემოავლეთ, დახატეთ გრაფიკა. ეს დავალება ეხლა შეგიძლია, ანუ ლექციის მერე გააკეთოთ, ხო? აი, ხო, დიმიტრის აქვს გაკეთებული უკვე. დიმიტრი გინდა რომ აუხსნა ფერები როგორ ჩაასხი მაგალითად. მოდი, დაჯექი აქ და აუხსენი. ჩვენ ამის გავლად გინდა რა, ამიტომ მოხსენი მაშინ მომიშნის ფერები საერთოდ და აუხსენი თავიდან, ხო. ესე იგი, მოგეხსენებათ, ეს არის თითო ობიექტის მონიშნის, რა ქვია, მას ინსტრუმენტი. Ну, ამიტომ ანუ თქვენ თული შემოვატარე კონტურებს და მე ამ ობიექტს რო მოვნიშნო, სად არის ეს? ეს არის ფილის ფუნქცია, ანუ ფერით შეავსებს ამ ობიექტს. ამას რო დავაწვევით, აქეთ შეგვიძლია გამოვიტანოთ სხვადასხვა ფერები და რომელიც გვინდა იმით შევავსებთ. სულ ისე. კარგი, ახლა შეგვიძლია ჩვენ აუხსნათ მაშინ eyedropper tool-ი, ისე? აა, კი. ხო. აა, ეს არის eyedropper tool. ანუ რა ფერზეც დავაკლიკებთ, იმ ფერს აიღებს მაგალითად. და დაგვიწერს აქ მის კოდს ციფრებში და შეგვიძლია მცირე დონებად შევცვალოთ. აი მაგალითად ეს ციფერი ავიღოთ. ან
იგივე ფერი რაც იყო. სუჩების გამოყენება იცი და სუჩები რა არის? ანუ ეს არის ქალერი, ხო, შეგვიძლია ხნა იყოს და მე უკვე დამახსოვრებული ფერების გამოყენება. არა. მოდი, მაშინ მაგას მე აფს. ბატონო. კარგი, ძალიან თუ შენც არის ცოტა შენს რაც ახალს ისწავლი, ხო? მოდი, ახლა ამას ქალერებს ცოტა კიდე ჩაღმავებულად აგიხსნით. ანუ დიდი მადლობა დიმიტრი, ანუ ეს გასაგები არის, მე მგონი, რომ აი თქვა ფერი ძალიანაც ნახეთ ალბათ ობიექტს რომ მონიშნავთ, ან თუნდაც ახალ ობიექტს შექმნით. აი მარცხენა მხარეს აქვე შეგიძლიათ ფერს დააჭიროთ ორჯერ და აქედანვე აი არჩიოთ ფერი, ხო? მოდით ეს პანჯარაც გავიაროთ. ჩვენ ძირითადად დაგჭირდება RGB, როგორც თქვით, ხო? იმიტომ რომ ყველა ძირითადად აქვს არის მუშაობს ეკრანისთვის გამოსახულებაზე. ამიტომ ზოგიერთ თქვა ბრენდს აქვს კონკრეტული ამ RGB-ის მონაცემები, ვიცით, აი დაუშვათ იქ რაც ეს Coca-Cola ხსენ რეკლამაში არ ჩამეტოს, მაგრამ აი დავუშვათ Coca-Cola-ის წითელს აქვს თავისი მონაცემები და brand book-ში ხშირად წერია ხოლმე, რომ თქვა არის არ ვიცი დაუშვათ შეიძლება ეს Coca-Cola-ის წითელი იყოს, მაგალითად აი ეს R 219, G 114, B 114. და ამ ციფრებს შეიყვანთ და ყველა კომპიუტერზე, ყველა პროგრამაში ერთნაირად გამოჩნდება, ერთნაირ ფერს მონაცემს მივიღებთ ყოველ შემთხვევაში. შეიძლება ეკრანზე ყოველს ერთნაირად არ გამოჩნდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის მათი ფერი. ან შეიძლება იყოს მაგალითად აი ეს hex color მითითებული, რომელიც არის ყველა ნებისმიერი ფერის, აი რომელსაც არ დავაწყობი, ხო? ყველა ფერს აქვს თავისი კოდი. მაგრამ რა თქმა უნდა, ხა კოდის მიხედვით მე თუ ეს კოდი არ ვიცი, ხა კოდის მიხედვით ფერის მოძებნა, ხა რო გითხათ რომ დამიხატეთ მზე და თქვენ ხა აქ მარჩელობა დაიწყოთ რომელი კოდია, ეს ხო წარმოუდგენელია. ეს უბრალოდ არის იმისთვის, რომ თქვა აი თუნდაც აი ეს რომ Coca-Cola ყველგან ერთნაირი წითელი იყოს, აქ თავის ეს hex კოდი და იმას ეუბნებ დიზაინერს და შეიყვანს და ყოველას და სტანდარტულად იქნება. Ну გარდა ამისა არის CMYK, რომელიც ვიც წინაზე რო ეგ არის უკვე სტამბისთვის და ახაც შესაბამისად ეს ფერები არის და შესაბამება იქ უკვე ბბ-სტანდარტთან დაკავშირებულ პროცესს და მაგაში ხარ არ ჩაუგმავდები, იმიტომ რომ თქვენ არ გჭირდებათ. ამიტომ ჩვენ ზედათ RGB-ზე მუშაობთ და ეხლათან დაწყებით ეტაპზე ზედათ ალბათ ვიზუალურად გვინდა რომ რაღაცა თქვათ ავარჩიოთ ფერი და უფრო მარტივია თქვათ აი ვიცი რომ მინდა წითელი და უკვე ამ მონაცემებს კი არ უყურებ. აქედანვე ავარჩევ თქვათ რაღაცა ფერს და მიუთითებ იმ ფერს, ხო? გარდა მაგისა, ხა რაღაც მე გავაფუჭა მას უფრო კარგი ფერთა პალიტრა ქონდა. აი ეს თავიდან რაც იყო, ხო? აი თქვათ ეს დიმიტრის გაკეთებულ რაღაცა პოსტერში შემილია ხა ამ თუთას ეს თუნდაც რაღაცა გავაერთიანო როგორც ეს ფერების ორჯერ, ანუ აიფერი მოვნიშნე და ორჯერ დავკლიკე. კი, მაგრამ ეხა გაჩვენებთ აი სუჩის და დავაჯგუფებ ამ ფერებს. აი, მოდი თქვათ, ნუ ეს არის რაღაცა დიმიტრი ლაკატი და აი გამოყენებული აქვს ეს ფერები, ხო? წვანე, ნაცრისფერი და ცისფერი. და სამუშაოდ კარგი იქნება. ხო. ხო, წვანე და წვანე. წვანე და წვანე, კარგი, ცისფერი. ბოდიში. და ეს მინდა რომ ვის არ აქვს ამ. ვაი? ეს ამ არ გაწოს. კარგი იქნება თუ ამ ფერების ჯგუფს შევინახავ. რომ მე სამუშაოთ, ხო, აი კიდე თქვა, კიდე ახალ ობიექტს თუ დავუმატებ აქ, იმასში უკვე გამზადებული ფერი მაგ და პირდაპირ ჩავასხო. როგორ ვაკეთებ ახლა ამას? აი ეს ფერი უკვე აქვს თქვა, ჩაცმული და მომწონს და შევალ, აი სუჩის მაქვს მე გახსნილი, ვისაც არა გაქვთ Windows-დან გამოიძახეთ. სუჩის. შორტკატი აქვს F5.
სოჩი სარიელი არის? სოჩი ზირითად არის სარიელი თუ ჩვენ თვითონ არ დავამატეთ აქ ფერები. ანუ ზოგჯერ არის რომ რაღაცა დიფოლტ როგორც არის ან პროგრამას როგორც აყვება, არაფერი სოჩი შენახული არ არის, მაგრამ მე შემილია არა, მე შემილია რაღაცა ფერთა, რაღაცა პალიტრა ჩავტვირთო. აი მაგალითად სოჩის ნახეთ, ზემოთ თუ შევალა ესეთი პატარა ფანჯარა აქ აქ ხო? Open Swatch Library. საერთოდ ილუსტრატორს რაღაცა ბიბლიოთეკა მოყვება, რაღაცა ფუნჯების, გრაფიკული ელემენტების და ამ შემთხვევაში აი ფერებისას. და შემილია ვთქვათ რაღაცა ფერთა პალიტრა Swatch-ში შეგნით, ხო? აი ეს ფერთა პალიტრას გამოვიძახებ. და ну, არ ვიცი, ამ შემთხვევაში არ ვთქვათ art history, მე მისმიერ. და კრიტიკული ვერსია რა მაქვს? ამ კომპიუტერში არის სახში კაკ ეგეთი ისა? და რო ამატო შეიძლება რომ დაამატო ფერები სოჩიში. მე მგონი უფრო ეგ არის და ეს ნახე აბა ბიბლიოთეკა თუ აქვს. კი, მაგრამ აი ცერეგი. რო ამატებ არის არ ამატება? ხო, არა, ეგრე არ უნდა იყოს. წესითა თქონდა ეგრე არ უნდა. შეიძლება ხო ამის ბრალი იყოს, რომ არა, გეკლიცენზირებული ვერსია შეიძლება მაგის ბრალია. ხო, მოკლედ აქედან შეგვიძლია ფერები გამოვიძახოთ და ეხლა მე ვამბობდი იმას, რომ მინდა რომ დავამატო ფერების სახალი ჯგუფი, მინდა რომ შევქნა. აი მოვნიშნავ თქვათ მარტო ამ ფერს. და აი ქვევით გავაკეთებ ახალ პაპკას, ნახეთ. არის უკვე ეს ფერი რომ აქ მოვნიშნული, ეს თვითონ ჩაჯდება ამ ახალ პაპკაში. აი new color groups დავაწვევი და დავარქვამ დავუშვათ ამ შემთხვევაში poster. ესე იგი ფერი მოვნიშნე, ნახეთ, ეკრანზე შეხედეთ და ხო და დავაჭირე ამას new color group და დავაწერე აქ poster. და აქ შემილია selected artwork და მე მგონი ერთი წუთი selected artwork-ზე ყველა იმას მითქმის ეს ერთი წუთი. ხო. Selected artwork უნდა მოვნიშნო. იმისთვის რაც მე მინდა. მონიშნული არის კიდევაც, მაგრამ თუ თქვა არ არის თქვენ და მონიშნული, ეს უნდა მონიშნო თქვა. Selected artworks ვაწვევი და აი უკვე ამ folder-ში ხო, მაქვს უკვე აი ამის ფერი ცალკე გამოტანილი. ესევე შემილია თქვა აი ეს ცისფერი და ფერი დავამატო. თქვენ არ გაქვთ ეს, მაგრამ უბრალოდ მინდა რომ ნახოთ აქ როგორ ხდება, ხო? ისევ დავაწვევი ამ ფერს. უბრალოდ უკვე გააქტიურებული მაქვს ეს პაპკა და შემილია აქედან დავამატო. შემილია აქედან შევქნა ახალი ფერი. აი ეს ცოტა ზე მონიშნული მაქვს. და new swatch შემილია აქედან გავაკეთო ფერი. ამას რისთვის გაჩვენებთ ახლა, რომ შემილია მე ჩავაგდო ამაშიც. რისთვის გაჩვენებთ, რომ ვთქვათ, მე ახალ ობიექტს ვქნი, ხო? აი წრეს შევქნი, ხო? და მინდა რომ ეს მწვანე ზედა აი თმის ფერი გავაკეთო, ხო? მე ხო ვიზუალურად კი შემილია აქ ნავარჩიო, მაგრამ ზუსტად იგივე ფერი შეიძლება ვერ მოვწებნო, ხო? აქ. ამიტომ უკვე აი ამ პაპკაში რომ აქ ეს ფერები, ხო? უკვე ახალ შექმნილ ობიექტს მოვნიშნავ და დავაწვევი ამას და უკვე ეს ფერი გახდება. კი, კოც კი ბატონო, კი, მაგრამ მაინც უფრო ის არის, რა ქვია, ხო? ნუ ხერხებელია ყოველჯერ. კი, ზუსტად იგივეა. კი, ზუსტად იგივეა. უბრალოდ აი მუშაობაში ნახავთ, რომ ეს უფრო სწრაფი საშუალება. ანუ ეს არის ესეთი უნივერსალური სამუშაო ისტორია და გარემო და თქვენ ახლა შეგიძლიათ მე თქვენთვის მოსახერხებელი გარემო შეიქმნათ, მაგრამ ეს სწრაფად მუშაობ უფრო. და აი dropper tool მინდოდა ამეხსნა კიდე. ეს არის ასე ვთქვათ pipet გასაც ვეძახით. აი ზემოთ მოძებნეთ tool-ებში. ნახეთ აი აქ არის. აი dropper ახლოს რომ მიდიხართ, ზაც გიწერს ხოლმე graph-ი ამ tool-ს, ხო? ეხლა თქვენ სარიელი დოკუმენტი გაქვთ, ხო? და მოდით აი თქვა შექმნით ერთი წრე. აიღეთ ნებისმიერი ფერი სოჩებიდან, ან შეგიძლია აი აქედან დაკლიკოთ და თქვა იყოს ერთი წითელი.
registration color რას ნიშნავს? Registration color ეგ ისევე არის იმისთვის სტამბისთვის, ანუ არის 4 ფერისგან შემდგარი შავი ფერი. ციფრული მაშ ვინც მუშაობს, მათთვის ამას არ აქვს მნიშვნელობა, ანუ ფერი არჩეთ ისეთი, რომელიც თქვენ მოგწონთ. აი, ერთი წრე გავაკეთე წითელი, მეორე წრე გავაკეთე. რო შევქმენი მეორე წრე, ის თავისთავად წითელი არის. კიდე მესამე წრე შევქმენი, რომელსაც აი სუაჩის ჩანს ხო თქვენთან, პანჯარა. ჩასხმა მოუხსენით, ანუ ორი პანჯარაა ხო, სუაჩის შევდივარ. ეს არის თვითონ ჩასხმის ობიექტის ჩასხმის ფერი. ეს შემილია პირველივე კნოპკას თუ დავაწყე, პირველივე აი მღილაკს მომიხსნის ჩასხმას და მეორე არის კონტურისთვის. მეორეს რო დავაწყები, და თქვა დავაწყები შავ ფერს, გამიკეთებს კონტურს. და კიდე ერთ ობიექტს შევქმნი. იმასაც იგივენაირად გამიმეორებს. აი თქვა და ესე რაღაცა 4 ობიექტი მაქვს. მოდით ახლა აი ეს მარჯვენა მეორე წრე შევღებოთ ლურჯფრად, აი გავწოჩიში. ჩასხმა გავაკეთოთ ლურჯი, აი ყველას აქვს ესეთი დოკუმენტი. და მე მინდა რომ გავაკეთო თეთრი ჩასხმა ამ იმას, რა ქვია, ამ ობიექტს. და ვიფიქრე რომ მოდი ავიღებ ამ პიპეტკას და აგერ ხო არის ეს თეთრი ობიექტი და მოდი მე დავაწყები ამას და მივიღებ თეთრ ფერს. ბატონო? ვერ გავიგე. აი აიდროფერი რაც აქვს აღებული, თულ არის აიდროფერი. აი ეს აიდროფერი. ან თქვა ეს თეთრი მაქვს და მინდა რომ გავაკეთო წითელი, შემიძლია ესე ავიღო და წითელი გავაკეთო. მაგრამ ამავე დროს ჩასხმის გარდა ამას შეუძლია ასე ვთქვათ ობიექტის რაღაცა სხვა სეტინგების გადმოტანა. მე მაგალითად აი ხა ამ ობიექტისთვის ხო უბრალოდ თეთრი ფერის ჩასხმა მინდა, მაგრამ რომ მოუკიდებ ხო ხელს და ამ ხრო დავაწვევი, კონტურსაც გადმოიტანს ისევე როგორც იმ ობიექტს აქვს. ამიტომ ეს ყოველთვის შეიძლება არ გამომადგეს, ხომ მე მარტო ჩასხმა მინდა და ის მთლიანად რაც აქვს იმ ობიექტისთვისებს იმას და აკოპირებს. რაღაცა შემთხვევებში ანუ ეს ხელსაწყო გვადგება, რაღაც შემთხვევებში არა. ეს იცოდი დიმიტრი შენ აიდროფერ თულის გამოყენება. ხო? რაღაცა თქვი იმაში, რაც არ ვიციო რაგი, რა გითხარი? სუაჩების ხო, ანუ დაჯგუფება. ხო? ფერების ერთ პაპკაში მოყვანა. სადე აბა შენ სახში მე რა შენ თუ გამოვა ეს პაპკაში რო თქვა რაღაცა ფერების ხო, პეკეჯი შეინახო. ხო? ხო, აი არ ვიცი, წესით უნდა იყოს. წესით უნდა იყოს, არ ვიცი. კარგი, მოდი აი შემდეგი გიორგის დავალება ვნახოთ ახლა. და აგიხსნით ფუნჯს, მართალია, ამაზე შეიძლება ცოტა გაგიჭირდე. ეს რა იყო? ეს რა იყო? აი, გიორგის დავალებას ნახავ ახლა. ხო, მინდა აგიხსნათ. გიორგი გუბოძე წერია
კი, კი, მაგრამ რატომაც თან გადმოწერი? არა, არა, რატომაც არ იწერს თავიდან. გადმოწერილი მქონდა. აი. ხერმა. იგი, აი ეს. ხო, ანუ მინდა აღესნათ ახლა ანტერია ჩავასხდა, რაც კი, ახლა მე რაც მინდა აღესნათ. ახლა მე რაც მინდა აღესნათ, ეგარ თვითონ ფუნჯით როგორ შეიძლება დახატვა. ჩვენ წინას გავიარეთ აი ეს ფენტულ, ხო? რომელიც არის, აი აქ. ხო? ამით დახატვა. და ჩვენ შეგვიძლია ასევე შემოვხატოთ ფუნჯით, ან ზოგადად რაღაც დავხატოთ ფუნჯით. შეიძლება აი ხა ამ ფეთზე ცოტა რთული იყოს თქვენთვის, მაგრამ თავარი რაღაც პრინციპი გაიგოთ ამ ამის ხატვის, ხო? და ახლა რატომ მინდა რომ ფუნჯით გაჩვენოთ? აი არჩეთ ეს ფუნჯისისა თულ თვითონ. და უბრალოდ რაღაცა ფორმა აი შემოხატეთ. ესე იგი აწვევით პროსტად, არ უშვებთ ხელს და იხატებთ. თვითონ ფორმა დაგყავთ რაღაცას. ხო, აი ეს რაღაცის დახატვა შეგვიძლია ამით ნებისმიერ იმის. და თვითონ მე აი ამ ფუნჯით დახატული ხც ხო? შეგვიძლია დახატულის რედაქტირება, შეგვიძლია როგორც ფენტულით დახატulis. აი ეს თვითონ რაც anchor point-ით წინაზე რასაც ვაკეთებდით, ხო? ფენტულით. იგივე შეგვიძლია აი ამ იმის დახატულის, ფუნჯით დახატულის რედაქტირებაც. ფენტულზე ნაპირია ფუნჯი? აი რა გითხრა, ეხა შენ რო ცადო ის რაც გაქვს დახატული, ბატონო? სორი ხაზი ლაინ ტულით ალბათ უფრო. ან ფენტულით. ფუნჯი არის მაინც აი უფრო როგორ რისთვისაც ფუნჯს იყენებ, ანუ ილუსტრატორსაც ილუსტრატორს აქვს ეს ფენტულ, ხო, ვექტორებს რო სვავთ და ვქნით ობიექტს, აქვს ბრაში, აქვს პენსილი, რომელიც ძალიან გავს ფუნჯს, მაგრამ შესაბამება პრინციპში რეალურად სახატავ ხელსაწყოებს, რისთვისაც არის ფანქარი, რისთვისაც არის ფუნჯი, აი დაახლოებით შესაბამება. ყველაფერს ვერ მიახცევთ, ასე ცხელით აკეთებ, მაგრამ აუცილებლად ცადეთ ვაკომპედით დახატვა, რომელიც ქვევით არის ლაპში და ცადეთ. აი ხა ეს თვითონ პლაკატი რაც შენ გაქვს, ეგ რო ფენტულით კი არა და ბრაშით შემოვალო, მე მგონი უფრო რთული იქნება. მე მგონი კი არა ესეც არის, ანუ თვითონ აი ფორმის შემოვლება უფრო რთული არის. უხეშად შემოავლე. შეგილია ისიც გააკეთო, შეგილია. ძირითადად ფენტულით იხატება. ეხლა რატო გავხსენ შენ ნამუშევარი? მინდა ერთი რაღაცა გაჩვენო. სულ ერთია ფენტულით არის დახატული თუ იმით რა ქვია, ბრაშით. შემიძლია ერთი რაღაცა გაჩვენო. ანუ ერთ წუთით ეს ჩაკეტილი გაქვს? ხო, ეხლა არა. წუთით. ხო, არა, არის ეს. აი მოვნიშნავ ახლა სათვალეს უბრალოდ ეკრანში ხედეთ. ხო? არა, თქვენ არა გაქვთ. თქვენ არა გაქვთ ეს გიორგის ნამუშევარი, რომელიც უბრალოდ მითხრა რომ გაჩვენოთ. და შემიძლია შევცვალო კონტურის სისქე. ამისთვის შევალ Windows-ში, გამოვიძახებ strokes. სტროკს თქვენ შეგიძლია უბრალოდ ნახოთ სად არის და შემიძლია აი კონტურის სისქე შევთვალოთ, თქვა სათვალე მინდა რომ უფრო სქელი იყოს, ხო? აი დავშვით ეს. რა არის? სანდრომ გასწავლოთ ამის გაკეთება სტროკს. ეს სტატისტიკას ვაკეთებთ. აა შეიძლება არ ჩანდეს პანელებში, ამიტომ Windows-ში უნდა შეხვიდეთ და გამოიძახოთ სტროკი. არა, სტროკი სტროკია ერთია. ხო. და ამავე დროს შეგილია აი ხს როგორც გითხარით სულ ერთია ფენტული და თუ ბრაშით შემილია თვითონ აი ამ ხაზის ფორმა შევცვალო და ამისთვის არის აი ზემოთ Windows-ში stroke-თან არის აი ეს menu ესეთი uniform-ი, ანუ ჩვეულებრივი ხაზი, მაგრამ მე შემილია აი სხვა პროფილები არის თვითონ ფუნჯის და ავარჩიო და აი დავუშვათ ეს ავარჩიე და აი მოუხდა, მგონი, იმიტომ რომ უფრო ხელით დახატულს გავს, არა? იმიტომ რომ საერთოდ ზოგადად კომპიუტერში დახატული ხელით დახატულისგან განსხვავდება იმით, რომ კომპიუტერში დახატული როგორც ძალიან ასე იდეალურია მაქსიმალურად და ამიტომ ცდილობენ რომ რაღაც დეფექტები გაუჩინონ, რომ უფრო ასე ჩა გავდეს, რა ქვია.
ბუნებრივს. აი, ახაც შემიძლია თმაც მაგალითად ცოტა გაუსქელო, რომ თქვენთვის კარგად გამოჩნდეს. ხო, რაღაცა ისეცა. კოპი მე ეს თუნდაც ისეთი აქცენტი ნუ იქნებანა, ცოტა ჩავაკროთ და შემიძლია ის სხვა ფორმა ვირჩიო, თქვა. ეს უნდა ამას წინასწარ ვერ გაიგებ, უნდა რაღაც ექსპერიმენტები აკეთო. კი, უნიფორმი არის რაც დიფოლტ, ანუ როგორც წესი აყენია და მე უნდა ცადო სხვადასხვა. ბატონო? არ გიცვლის, როცა მონიშნული გაქვს, რაღაც უნდა დახატო. და არ გიცვლის? აბა, აი თავიდან გავაკეთებ ხა? აი ფუნჯი თავიღე, რაღაც დავხატე. ხო? მონიშნე და უნიფორმა ქეხა და ვა, ბატონო არ მიცვლის მეც. რა? არა, ესე იგი ფუნჯით არ აკეთებს, მარტო იმით აკეთებს. არა, არა, ერთი წუთით უნდა აკეთებდეს ამასაც. ერთი წუთით. ბრაშის ცალკე სხვა სეტინგიც აქვს. ერთი წუთით. აი. არა, არა, სტროუკი გადიდებულია, მარა. არა, სტროუკსე არ აკეთებს. თვითონ შეიძლება ეხა მე მეშლება და ამას იმაზე არ აკეთებს. ერთი წუთით. მაგ ეგ უნდა გადავამოწო, იმიტომ რომ ბრაშის თვითონ, ხო, ეს ბრაშის მენიუჯი არ გაგვივლია და მე მინდოდა ამაზე მენახა. ერთი წუთით. ვა. შეიძლება ამაში რაღაცა ვწდები და შეიძლება აქ ეს სეტინგი კონკრეტულად ფენტულის არის, მაგრამ ერთი წუთით. მაგაც ესე მახსოვს, რომ იმაშიც არის. კარგით, მოდით ამ ეტაპზე ჩავთვალოთ, რომ შემეშალა და ეს სეტინგი მხოლოდ ფენტულზეა და მე მაგას მაინც გადავამოწმებ. ბატონო? მაგ ეგ ბრაშის სეტინგი არის თვითონ და მაგასაც ავხსნი ახლა უბრალოდ რატომღაც მე ესე მახსოვდა რომ ეს იმაშიც შევა, მაგრამ მაგას გადავამოწმებ, ხო? რატომღაც ესე მახსოვს. იმიტომ რომ პრინციპში ილუსტრატორში რასაც არ ქმნი, ხო, აი სულ ერთი რაღაც ფორმა შევქმნე, მაგის შეცვლა, რედაქტირება ყოველთვის შემილია, ანუ ყოველთვის არის ვექტორული ობიექტი. რომლის რედაქტირება შემილია. არის სხვა რაღაც სეტინგი, რომელსაც გავიმეთ, მაგრამ შეცვლა შეგვიძლია. კარგით, მოდი მაშინ ახან ვიღაცა მახსენა, ხო, ესე იგი ეს ბრაშ თუ ის შეცვლა როგორ შემილია. ანუ აი თქვა, ეს ამ შემთხვევაში ბრაშით დავხატე რაღაც ობიექტი, მომნიშნე და Windows-ში გამოვიძახე თუ თქვენთან არ ჩანს ბრაშის. ეს არის უკვე კონკრეტულად აი ამ ფუნჯის ეფექტები. აი მაგალითად შემიძლია ესეთი ფუნჯით გამოვიყენო. სხვადასხვა ხაზები არის. შეიძლება, იმიტომ რომ ბიბლიოთეკა აქვს ამასაც. აი პატარა ფანჯერა, ის აი ის არის, მაგას რო დააწვევი, აი აქ Open Brush Library და შეგიძლია აქედან აარჩიო სხვადასხვა. კარგი არის ხოლმე ეს კალიგრაფი აქვს ამას ეგეთი. Arrows Artistic, ხო, აი ink and calligraphic მაგალითად შეგვიძლია. ა მართალია, ეს იმის გამო რომ კალიგრაფიკა აქვს, ალბათ ამას ასეთი გამზადებული არ ჭირდება. ა არტისტიკში მე მგონი Open Brush Library Artistic. ნო. თან ძალიან ბევრია, ხა თქონდა ყოველს ესე ვერ გავვლით მილიონაერი რაღაცა ხაზი შეგიძლია გააკეთოთ. ეხა ხაზის ერთ რაღაცასაც აქვს და შეგვიძლია მე შევისვენოთ, რაც კონტურს ეხება, ხო? აი თქვათ, მოდით ძალიან ბანალური line tool-ით დავხატოთ რაღაცა. აი ავიღე და შევქმენი რაღაც ხაზი, ხო? გავაკეთე. მოდით გააკეთე ჩვეულებრივი ხაზი. სისქე შევცვალეთ, ცოტა გაზარდეთ. stroke გაზარდეთ 10 პიქსელამდე, თქვა, ან 15 პიქსელამდე. და ახლა ერთ რაღაცას გაჩვენებთ, რაც არის ეს და თქვა, მაქვს რაღაცა ლოგოსთვის დავჭერთ რაღაც ხაზი მაქვს. მე შევქმენი, თქვა, რაღაცა ობიექტი.
აი ლოგოს ვაკეთებ და უშოთ, ხო? გავაკეთეთ წრე. აი გააკეთეთ რამე წრე დახატეთ, რომელსაც ჩასხმა არ ექნება, უბრალოდ ჩასხმა ექნება თქვა რაღაცა წითელი ფერი და კონტური არ მინდა რომ კონტეს. ხო? არ ვიცი, რაღაც იაპონიის დროშასავით გამომივიდა რაღაცა. მაგრამ ესეთი რაღაცა მაქვს. ეხლა რა მინუსი აქვს strokes, ანუ კონტურს. კონტურს აქვს ესეთი მინუსი. მის თავის settings ხო, აი თქვა 15 პიქსელს ამ შემთხვევაში ინახავს. ეს ანუ რას გულისხმობ? მე როდესაც თქვა ამ ლოგოს დავაპატარავეთ, ხო? აი ძალიან პატარაზე მინდა თქვა რაღაც კონვერტზე მინდა დავსვა. აი ესე დავაპატარავ, ნახეთ, აი ეს ლოგო თვითონ თქვა წრე პატარავდება, მაგრამ კონტური არა, იმიტომ რომ კონტურის setting-ი რაც იყო 15 პიქსელი, რჩება 15 პიქსელი. მე ამიტომ და მე შევიდე თქვა ამ იმაში setting-ში და ნუ თვალით თქვა დავაპატარავო მისი პროპორციული როგორც იქნება. ამიტომ არაზროს კი არა და აი როდესაც დავსრულებ თქვა რაღაცა ნამუშევარს, ხო? stroke-ი ჯობია არ დატოტყოთ, ჯობია საერთოდ ფაილები სხვადასხვა ეტაპზე შეინახოთ. გარდაქმნამდე, გარდაქმნის მერე. მაგრამ საბოლოო პროდუქტს თქვა, როდესაც აგზავნით და თქვა გააკეთეთ ლოგო, უნდა გააკეთოთ აი როგორ ეხავე გეკეთეთ. აი დავუნებ ამას. მაქვს ესე იგი უკვე ფორმა დავუშვათ ეგეთი ლოგოსი მაქვს, არის რაღაც ობიექტი, აქვს რაღაცა ხაზი. ხას მოვნიშნავ და გარდავქნი ობიექტად. ამისთვის შევალ object-ში და ვეტყვი expand. იყოს ეს მონიშნული fill and stroke, თქვენთან თუ ესე ჩანს, დავაწები okay-ს და რა მოხდა? ეხა ეს ხაზი გარდამიქნა ობიექტად. ამიტომ ეხა უკვე ჩაოლებრივი ობიექტია, ანუ ამას რომ მოვკიდებ და დავაპატარავებ, დაპატარავდება პროპორციულად. მიხვდით ხო რა რა პლუსია? და ამიტომ ეხა ფოტო, არა, Photoshop-ში ეგეთი პრობლემა არ აქვს, იმიტომ რომ შეტრიალება თუ თქვათ არა, ის ალბათ რაღაცა სხვა setting-ი, rotate-ი ან თვითონ იმის, ან ან თვითონ წარწერის კოორდინატების შესახებ. ხო, არ ვიცი, expand-ი არის ზოგადად რაღაცა ელემენტი. ანუ თქვათ text თუ აქვს თქვათ კონტური, შეიძლება რომ გამთლიანოთ, აი მაგის არის expand-ი. text-ზე მაშინ დასვენების მერე დავლაპარაკოთ, ხო? brush tools რაც ეხება ეს window-და. brush tools-ის გარდა bulk tool-ი შეგვიძლია კიდე გავიაროთ. დაცხა, ხო? კი, ისა პანჯარა ხარ გავაღოთ იქითკენ შორს. რომელ აუდიტორიაში წაიღო პულტი? დაცვას თუ პაულო? ხო, პანჯარა რო გავაღოთ თქო ეგეც ისა. მოდით ახლა ამ brush tool-ში კიდე ერთი სხვანაირი ის არის, რა ქვია, ფუნჯი, რომელიც მინდა რომ გაჩვენოთ. ესე იგი, მოდით ჩემთან ერთად გააკეთეთ ეს ახლა ჩაოლებრივი ცარი ფაილი მაქვს. ხო?
ეხ გიბერავთ კიდე ძალიან. აი ბრაშთული ერთი ხო, ჩეულებრივად ესე შემიძლია რომ დავხატო, ხო? რაღაცა მეცე ჩეულებრივ იმას ჩავთავ. ის არის არ მინდა. მაგრამ აი და ვთქვათ, მინდა ჩეულებრივი ძალიან პრიმიტიული ყვავილის დახატვა, ხო? შემიძლია რა თქმა უნდა ესეთი ბრაშთული ავიღო და აი ძალიან მარტივად აი ეს რო ხატან, ხო? ბატონო? კი, კი, მე მარცხანით ვაწვევი და ნუ ძალიან ესეთი აა მიყენებს კიდე ამას. კი, დაუშვათ. შეგიძლია გავუკეთო გული, ხო? მარა, მერე ხო და თქვათ აი ეს დაუხატე რაღაცა ისა. აა მერე უნდა ავარჩიო თქვათ რაღაცა ჩასხმა, ხო? ფერი, უკვე ვიცით აქედან, ხო? შემიძლია აქედან ავარჩიო და რაღაცა ფერს ჩავასხმა. მაგრამ ეს არის ერთი ვარიანტი ამის გაკეთების. მაგრამ მე შემიძლია ასე ავარჩიო აი ბრაშის ნახეთ, რო გახსნით. მაგის ქვეშ უფრო სწორედ არის ესეთი bulb to სწორედ ვამბობ აფერწოდეთ bulb არის თუ bla მეწოდეთ bla bla bla. ზუსტად ხო? brush tool ხო? ეს არის აი ამ brush tool-ის ქვევით არის და რითი განსხვავდება ეს? შიგნით აკეთებს ასე ჩასხმას. შემიძლია რომ მთლიანად ესეთი ერთი ობიექტი გავაკეთო რა. აი შეხედეთ. დავხატავ ისე ყვავილს. და აი ხელს არ უშებ და შინ თუ ვხატავ. ამ შემთხვევაში მე პატარა ბრაში მაქვს აღებული და იმიტომ და მე თუ თქვა თავიღებ პირდაპირ დიდი ზომის ბრაშს, ხო? და ბრაშის ზომა შემილია კლავიატურაზე ვებ ცვალო. ნახეთ, ოთხკუთხა ის არის, რა ქვია, ჭხილები რო არის. მარჯვენას დავაწვევი იზდება, მარცხენას დავაწვევი პატარავდება. აი, ავიღებ ძალიან დიდ აი ამ tools, ხო? და აი ესეთ, ნახეთ, ესეთი ყვავილი შემილა დავხატო. აი შეიძლება რაღაც ისეთი ყვავილებიც იყოს. ბალბათულს განვიხილავთ. და იცი შენ ეგ თული? მათო არ მიწერს, მიწერს ხოლმე ესე როგორ ქვია? აი ბლობ ბრაშ თულ ხო? იცი ეგა? ჩასხმას აკეთებს. აი როგორც თუ გახსოვთ Windows რომ მოყვებოდა, სუძო Windows-ს ახლა ახალს არც ვიცი მოყვება, Paint Brush-ში პროგრამა, აი მაგაში ხატავდი ესე. ყოველთვის შეგიძლია რა თქმა უნდა აი თვითონ ეს კონტური მე აი ამითი ცვალო. ხო. ერთი წუთით. არა, ამას ვერ ცვლი. ახლა ეს მოვიტყვე. არა, როგორ არის, უნდა შეცვალო. არა, აი შეცს როგორ არის ცვლი ამას. ბატონო? ხო. არა, აი ხა მიხვდით ხო თვითონ აი ამის განსხვავებას. ეს არის ერთი ობიექტი. როცა მინდა რომ ესეთი რამე დავხატო, იმიტომ რომ მე რომ ის ორი კი არა, მე რომ მინდოდეს თქვათ აი ესეთი რაღაცის დახატვა, ხო? აი თქვათ აი ესე ვიწვალებ რა, ეს დავხატე და მე შეგნით მინდა რომ ეს ვაფერადო, ხო? აი ესეთ ჯერ ესეთი ხო რამხელა ობიექტი გამოვიდა, ანუ მოცულობაში ხო დიდია. ამის თქვა დავიღე და კონტურიც გავზარდე ძალიან. აი ესე ჩასხმა კი გააკეთა. მაგრამ ნუ აი ხო რაღაც საშინაო თან კონტურიც ააგ და თან თვითონ ობიექტიც ნახეთ როგორ უშნოა, ხო? რაღაც ანუ რამდენი ის არ. მე უნდა შევიდე და მაშინ ეს გარდავქნა ერთ ობიექტად. მე მგონი ეგ წინაზე გავიარეთ, ხო? ეხლა ნახო. ამოჭრა ხო გავიარეთ ჩვენ ერთი ობიექტიდან მეორეს შეამოჭრა ხო აი ესე შეგიძლია მე ამოჭრა ანუ გაერთიანო ერთ ობიექტად მაგრამ თუ ვიცი წინასწარ რომ მოკლედ აი ესეთ ერთლიან ობიექტს ხატავ მე შევნიშნე რომ თავიდანვე ეს გამოვიყენო მოდი დავგუნდეთ მაშინ აი ამ პლაკატს უკვე რახან არის დახატული ამაზე გაჩვენებთ და მე რეცალკე გავაკეთოთ. გრედიენტი, რაც ხშირად გვაქვს ხოლმე.
გრაფიკულად გამოიყურება ხოლმე რაღაცა იმას, ანუ ფერების გარდა გარდა ქნა როგორ გინდა. ხო, ერთად, ხო, რაღაც გადასვლა, ხო. მონიშნული მაქვს ეს ფონი, თქვა დავშოთ მე, თქვენ არა გაქვთ ეს, მაგრამ ჯერ ეკრანზე ნახეთ რას ვაკეთებ. ხო? და აქედან ჩემილი ავარჩიო თულებიდან ეს gradient tool-ი. ავარჩიო ბოლთან gradient tools. მონიშნულ ობიექტზე რო დავაწვევი, გააკეთებს ამ იმას რა ქვია, გადასვლას. და შემილია აქვე ცვალო თვითონ ამის ინტენსიობა ფერების, ხო? ხო. მოდი თუ გინდა ახალ იმაზე გავაკეთებ, რომ თქვენს ჩემთან ერთად გააკეთოთ. რამე ობიექტი აიღეთ, თქვა და დააჭერეთ ამ gradient tools. მონიშნული უნდა მქონდეს. ბატონო? ფერები შეგიძლიათ შეცვალოთ. ანუ აქ იმის გარდა რომ აქვე შემილია ეს თული ავარჩიო, ხო? შემილია window-დანს გამოვიცა, ხო? აი window-ში შევალ gradient-ს ავარჩევ და ჩაცმას გავაკეთებ. შემილია კონტურის, ანუ ზოგჯერ კონტური შეიძლება გქონდეთ მონიშნული და კონტურს დააწვევით და თუ არ გაქვთ კონტური ჩასმული, შეიძლება არ გამოჩნდეს. ანუ კონტურსაც შეგიძლიათ gradient-ი გავაკეთოთ და შიგ თავსაც. არ ჩანს შენთან? რატო მითხარი, აბა რა პრობლემაა? ფერი უკვე შეუცვალე? ხო, ძალიან კაი, ამას ავხსნიე ხა მაშინ. ეხა ფერს იგივეა, კი გავს, მაგრამ შენ აიღე ფერი და ჩააგდე თუ მონიშნე და აქედან არჩიე ფერი. მაგიდან ხო. კი ბატონო, შეგიძლია პირდაპირ ფერი უფრო ცი და ახო ფოტოშოპში მინა 7 ფერსაი. კი. აკვირდები. კი, შეგიძლია დაამატო. აი ნახეთ. ისა თუ ყოველას აქ ეგეთი ისა ისა გავლი იმას. ხო. ხო, ესეთი ობიექტი რო გაქვს და გინდათ რომ თქვათ ლურჯიდან თქვათ წიხისკენ წავიდეს, ხო? მოვნიშნავ ამ ფერს. შემილია ორჯერ დავაკლიკო და აქედან გამოვა ფერი. ხო? ხო, და აქედან შემილია ეს ჩვენი სუოჩის გამოვიძახო. სადაც უკვე გვაქვს ხო რაღაც შექმნილია თქვათ აქ წითელს ავიღებ და დავაწვევი თეთრი სნაგირა თქვათ მინდა რომ ყვითელში გადავიდეს. მაგრამ თქვათ მინდა კიდე მეტი ფერი დავამატო, რაც გიორგი მიკითხა. აი ნახეთ ამასთან რომ მივდივარ პლუსი ჩდება და დავაწვევი. ის არის გაჩნდა პლუსი. ისევ სუოჩი ეს ვა gradient-ი window-ში. gradient. ხო. აი ნახე თავიდან გავაკეთებ. აი მონიშნული მაქვს. gradient-ი მაქვს. ხო, აი ნახე ამასთან მიდის და უბრალოდ დააჭირე. აი ნახე. რამდენჯერ მიხვალ? ხო. კი, არა, უნდა რომ მიხვალ დააჭირე. და მე ეს შეგილია აქედან ცვალო, ხო? ფერები დამატოთ. აქედან ფერებს ამატე. და აი ეს gradient tool-ი ხო მაქვს, შემილია აქედანაც ცვალო ესა. მაგრამ მე პირადად მირჩევნია ხოლმე ყოველთვის აი ამ ამაშივე ვცვალო რაღაცა, ჩემთვის უფრო მოსახერხებელი ესა. რას? კი, კი, როგორ აი ახ აი ხო მაქვს მონიშნული ხო? და აი ამას ამოძრავებ. ხო, აკვე. ანუ ეს არის თვითონ ფერი საიდან მინდა დაიწყოს ასე და დამთავრდეს და ეს არის მე თვითონ აი ეს გადასვლა. ნახეთ, აი შემიძლია გადასვლა შევამციროთ ან გავზარდო. და gradient tool-ში კიდე მინდა ისა ვახსენო ისა რა ქვია, შეგიძლია ანუ ჯერ ერთი ეს ჩაცმა შეგიძლიათ ობიექტიც ატრიალოთ რა თქმა უნდა, მაგრამ შეგიძლიათ თვითონ ეს gradient-ის მიმართულება შეცვალოთ, ხო? თვითონ ფერი? ფერი როგორც აი ფერი აქ ნახო დაამატე და შეგიძლია მოკიდო და უბრალოდ გამოწიო და ამოვარდება. მოკიდე და ამოაგდეთ ესე. ნახეთ ეს ხებმაც რომ შეიძლება გაინტერესდეს, ანუ ეს ფერის ამოგდება როგორ შეიძლება, ანუ მოკიდებ და ამოაგდებ ესე. ერთადერთი კიდე რაც მინდა ეს არის აი ეს მიმართულება, ხო?
შემილია აქედან ამარჩიო თქვა 90 გრადუსი თქვა ზემოდან ქვევით მინდა და შემილია შევიდე და ისრებითაც შევიდე და შევცვალო აქ სეტინგი. დავაჭირე 90-ს და ამაში ვცვლი თქვა ცოტა გვერდ ცოტა აქეთ მინდა. და ასევე შემილია როგორც ეს ხაზოვანი იყოს ასევე შემილია რედიელ ანუ აი ნახეთ არჩიეთ ეს რედიელ და მიხვდებით რას აკეთებს. ბურთი. კი. ეს ფოტოშოპში როს აქაც შეიძლება ეგ, მაგრამ საერთოდ ესეთ რაღაცებ ჯობია ფოტოშოპში არ გაკეთო. თორე ამასაც აქვს ეფექტები, აი ნახე ეფექტებში რომ შეხვალ. ამასაც აქვს იგივე ეფექტები. ხვდები? მაგრამ ჯობია რომ ისა და ტრანსფერენსიც აქვს ამას. ტრანსფერენსი შეიძლება პრინციპში აქედან გამოიყენო, აი მე ჩართული მაქვს ხაჩო. აი ტრანსფერენსი ვთქვათ ერთი ობიექტი და მეორე ობიექტი და ამ ტრანსფერენსში მაგას ამბობ ხო აი მულტიპლაი ჩარტზე მაგათად ხო აი ეგ აქ ამას და ეგ თავის მხრივ შეიძლება გამოიყენო მოდით ახლა ტექსტიც განვიხილოთ ხო აი დიმიტრის ტექსტიც აქ გაკეთებული თან ტექსტი რო ახსენე აუტლაინებიც მინდა რომ თქვა შე რა თქვი ექსპენზე მაინც ვერ გავიგე შენ მაშინ რაცა მოდი მაგრამ მოდი აუტლაინებს ახსნი და გასაგები იქნება ალბათ და ილუსტრატორი არ არის საერთოდ ახლა საბეჭდი პროგრამა ან თქვა რაღაცა თუ ციგნი კაკუტასაც ყובიან რაღაცა მაგისთვის არის უფრო ინდიზაინი მაგრამ წარწერების გაკეთება რა თქმა უნდა შეგვილია და ძალიანაც კარგად შეგვილია საინტერესო ეფექტების შექმნით აი მოდი თავიღოთ type 2 ა და დაკლიკავთ ერთხელ და დაწერთ მაგალითად geo lab. მარა ნუ ახლა ამ შემთხვევაში თქვენ რაღაცა shift-ის შეცვლა მინდა, ზომის შეცვლა მინდა. ეს მოკლე მენიუ ასე ვთქვათ რაღაცა შეზღუდული ზემოთაც ჩდება ხოლმე. აი ფონტის შეცვლა და ზომის შეცვლა, მაგრამ მე თუ მინდა უფრო მეტი რაღაცის ცვლილება ხო ვთქვათ დახრა პროცენტი ამისთვის უნდა გამოვიზახო character tools აკი ბატონო ან აგერ იქნება თვითეთ ვიუში ერთი წუთით ერთი წუთით აი type-ში არის window-ში type the characters character window-ში type command-ი და კი command-იც არის აი ნახეთ ეს შეგიძლიათ მონიშნოთ და აქ როგორც ეს არის რა ქვია ასევე აი ზომები შემიძლია ვცვალო. ხო? ფონტი შემიძლია შევცვალო, მაგალითად Arial შეგიძლია აიღოთ. ყველა კომპიუტერზე იქნება. ხო? ან თქვა იტალიკი გინდა თან რაღაცა სხვა ტიპის ფონტის. კი ბატონო. ასევე შეგიძლიათ თვითონ ესეც პირდაპირ მოკიდოთ ფანჯარას და გაწოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვათ ესე მიწელავს არაპროპორციულად, შემილა shift-ს დავაჭირო, რომელიც გახსოვთ ხო, ძალიან ექცინა რომ shift-ი არის, ესე იგი პროპორციულად გაზდა დაპატარება და ფონტზეც ზუსტად ეგრევე მოქმედებს და ამიტომ შემილა აქედან ესე დავგავზარდო და დავაპატარაო. ხო? ეხლა ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, ესე იგი ეს ფონტი ახლა ხო? ანუ ეს geolab-ი ხო? რაღაცა ნუ
კონკრეტულ გეშეხნილი რაღაცა ფონტია და მაგით დავწერ, მაგრამ მე შემიძლია ეს ფონტი გარდავქნა ობიექტად. და მე ანუ ობიექტზე ობიექტი შევცვალოთ, ეტო ანუ ვთქვათ, დავუშვათ მე მინდა რომ ელი იყოს უფრო განიერი, ხო? აი თქვათ, მოდით ყოველთვის თუ გვაქვს ესე დაწერილი, თქვათ მინდა რომ ელი იყოს ასე აქცენტირებულად ძალიან განიერი, ხო? ამისთვის ასვაკეთებ ხა. მოვნიშნავ თვითონ ამ პანჯარას და command shift o-ს დავაწვევი. და ნახეთ რა მოხდა. ეს ობიექტი, ანუ ობიექტად გარდაიქმნა ტექსტი. ოღონდ ეს არის შეუქცევადი პროცესი, ანუ მე რო ამას გავაკეთებ, უკან ფონტად ვეღარ დავაბრუნებ. ეხა ეს არის ბატონო command shift o, ანუ outlines. მაგას ქვია outlines, ხო? type-ში იქნება ესა, ეხა ვნახავ და გეტყვით. კი, აი ახლა გაჩვენებ. თუ shortcut-ს ვერ დაიმახსოვრებ, type-ში არის, მონიშნული უნდა კონდეს და create outlines. ხო? და ახლა მაგალითად შემიძლია აი ესე მოვკიდო თლიანად იქამდე მომნიშნავ, სადაც ორი წერტილი აი აქ იქნება ორი წერტილი მომნიშნე და გამოვწევ პროსტა და ჩეულებო პროსტა უკეთრავ. შემიძლია ლ გავზარდო, ან დავაპატარა. ეს მომნიშნე A-თულით, ანუ თეთრი ისრით. თეთრი ისრით მე შემიძლია თითო რაღაცა წერტილი მომნიშნო, ხო? გახსოვთ, აი მაგალითად შემიძლია კუთხე მომნიშნო ამისი და გავწელო. არ ვიცი, შეიძლება რაღაც და შემიძლია მომრგვალება გავაკეთო, როგორც გავაკეთებდი წინა ლექციაზე, ხო? აი არ ვიცი. უკვე ლუს აღარ გავს ნამდვილად და არ ვიცი რა ზოგი. მარა ეს არის ესე ერთი და ხო, ანუ ეს შეგვიძლია თქვა, როდესაც თუნდაც აი ლოგოს ვაკეთებთ, ხო? რაღაცა როცა გინდა რომ რაღაც უნიკალური გახდეს, ანუ ხა არიელი ესე თქონდეს, შეგიძლიათ რაღაცა ესე თქვენ ცვლილებები გაუკეთოთ ხოლმე. კიდე ამისი პლუსი რა არის? ესე იგი, როდესაც მე ჩვენ ფაილი ჩობრეთ შევინახეთ, მაგრამ კიდე არსებობს მაშინ რო გითხარი წინა ლექციაზე, რომ თქვა ფოტოს სურას თუ ჩასვლთ, ისიც უნდა მიაბათ. და ასევე ფონტის მიმართ სულჯერ საჭიროა რაღაც შემთხვევაში, იმიტომ რომ მე თუ სისტემაში ის ფონტი არ მიყენია, ჩემთან ეს წარწერა არ გამოჩდება, ხო? ამისთვის არსებობს ესეთი რაღაც, ანუ შენახული მაგ ფაილი და ფონტის package საკეთებ. ანუ package რასაც ქვია, ანუ პაკეტი. შეგიძლიათ გააკეთოთ ფაილში შეხვალთ და package დააწევით. ნახეთ და ახლა რას აკეთებს? ეს დააწევი და გაჩვენებ. აი პიდაპის გიხსნის აქ collect საკეთს, ანუ შეკრიბავს მთელ ამ ინფორმაციას, რაც ფაილსთან არის დაკავშირებული, ეს არის ფონტი, ეს არის სურათი თუ არის ჩადებული და თვითონ ფაილი. და უკვე ამ ერთ პაპკას გამოგიგზავნის. მაგრამ ზოგიერთ ფონტს აქ დაცვა და თქვენ ვერ შეინახავთ ამ ერთ პაპკაში ამ ფონტს. ამიტომ ან ეს ფონტი უნდა ცალკე ჩამიწერო, თქვათ, მე რომელსაც მივიღო ფაილი და ისე გამიგზავნოთ, ან შეიძლება მაგ შემთხვევაში გარდაქმნათ აი ეს ფონტი ობიექტად, ხო? Create outlines გააკეთოთ და ისე გამიგზავნოთ. და მაშინ ყველა ვარიანტში წავიკითხავ. პრინციპში ხშირად ეს ისეთი გამოსავალი არის ხოლმე რა, ეს outline-ების შექმნა, გარდა იმისა, რომ ესე იგი ზემოქმედება მე შემიძლია ამ ობიექტზე, მე გარდა მაგისა პლუს ობიექტია უკვე და ფონტი ცალკე აღარ მჭირდება. მოგონდა ეს მინუსი აქ, რა თქმა უნდა, რომ მე ხა თუ მინდოდეს, რომ მინდოდეს დაწერა, ვთქვათ, აი ამ ჯეოლაბის კი, რა თქვათ, ჯეოლაბორატორია, მაშინ უკვე ამას ამ მამაში ვეღარ შევალ და ვეღარ შევცვლი. ვეღარ შევცვლი, ხო? რეზოლუციის გაზრდისას ობიექტებიდან ან ვექტორული აღარ იქნება? ილუსტრატორში ყოველთვის ვექტორულია. თუ მე არ წავიღებ ამას ფოტოშოპში, ხო, ფოტოშოპში შემდეგ კი მე გავიდო ფოტოშოპში შემიძლია და რასტრი გავაკეთო, ანუ შევცავ რასტრული ის შექმნა, მაშინ იქნება. არა, ხო, და იმაგიტომ გამიკვირდა, სულ სხვადასხვა რაღაცეებია. ანუ მე რო უბრალოდ ფონტისთვის გამეკეთებინა expense არც გამიკეთებდა. მე შეიძლება აი ეხლა მქონდეს აი ეს ნახე, ვთქვათ, აი ამაზე გავაკეთებ წითელ კონტურს. აი უცებ ეხლა ჩვენებთ, აი თქვათ, აი აქ აქ ეს წითელი კონტური და აი ახლა თუ და რაც წინაზე გავაკეთე, აი თქვათ, ეს ძარო დავაპატარავ, აი სუდაფარავ სამ წარწერას, ხო? ნახეთ.
მარა მე თუ ახავე გაჩვენებ. აი მაქვს ეს წარწერა. მაქვს ეს წარწერა. ამას კი, მაგრამ სულ სხვა რაღაცაა. ანუ expand outline-ს აკეთებს გარდაქმნის ობიექტად. და ეხა თუ გავაკეთებ ხო, აი ფხათა იმ expand-ს, ხო? აი იმას რა კონტური აღარ არის და ეს ცალკე იმის ობიექტია და ამიტომ შემიძლია ხო დააპატარაო. მაგრამ სხვა რაღაცაა, ანუ expand არის, ანუ აი ეს ამთლიანებს კონტურს და ის არის რა ქვია outline არის, ანუ ესე იგი გარდაქმნა. სხვა სხვა რაღაცებია. ვერტიკალურად რომ გააცორო, კი ეს წინაზე ჩვენ ნახეთ, მაგრამ არა, ბიდი შეილაინ არ გაგვიმნია. ეხლავე აყავს ეს. არის ის სხვა ჩემი. რომელიც არ ახდება 900 არის. აი ელაინ ხდება ეს ორ ობიექტს მომნიშნავ და Windows-ში არის align და შემიძლია ერთმანეთის მიმართ გავცენტრო მაგალითად. მაგას მეკითხები ხო? რაღაცას ადრე რაღაცაზე გასწორდეს? გინდა ობიექტის მობრუნება მაგალითად? ობიექტის მობრუნება კი მაგ გავიარეთ ობიექტის მობრუნება. კი, ანუ შეგილია, ანუ ერთული ავარჩიო, ანუ როთეითი ვთქვათ აი ამისი და შემიძლია ესე ვატრიალო ხო, მაგრამ shift თუ დავაწვევი ხო, მაშინ აფიქსირებს თუ ამას მეკითხები, აი ნახე, ვთქვათ 116 გრადუსით მინდა მოვაბრუნო 45-ით. ზუსტად, ანუ ზუსტად მინდაო დამისვასო. მოდით, მაშინ ახან ტრანსფორმზე მივედით, ანუ ობიექტის ანუ გადაადგილება ან სვილება, ხო? ეს ისიც რეფლექტი გავიაროთ, ანუ თქვათ მობრუნება იმის ობიექტის. კარგი. აი, მოდით ავიღოთ რაღაცა ობიექტი. შევქნათ თქვათ რაღაცა მათკუთხედი და მინდა მოვაბრუნო. პრინციპში ჯობია სამკუთხედი გავაკეთოთ. ან რაღაც ისეთი ფორმა, რომელსაც მივხვდებით. აი დავხატოთ rectangle tool-ით, ხო? და შეგვიძლია ერთი კუთხე უბრალოდ მოუშალოთ, გახსოვს, ხო? ამაში შევდივართ და მინუსით შემიძლია ერთი წერტილი მოუშალო, რომ მივხვდები თქვათ მობრუნებას. და მარჯვენა ღილაკს დავაწვევით. ანუ ეგ როგორ მე დავხატე, ხო, სამკუთხედს დავხატე. ანუ მე ავიღე rectangle tool-ი, მოვხატე ვთქვათ რაღაცა მარტკუთხედი. მე ავიღე pen tool-ში ეს მინუსიანი და ერთი წერტილი მოუშალე. რო სამკუთხედი მინდა რომ იყოს, რომ მიხვდებით მომრუნებას უფრო კვადრატზე მარტკუთხედზე რთული და სანახი. აი, კი, არ გამოჩნდება. მარჯვენა კნოპკას დავაწვევით და მაუსზე და transform შეგვიძლია reflect მაგალითად ავარჩიოთ. და აქ შემიძლია აი ეს მობრუნებაც გავაკეთო. ამისთვის ქვევით preview უნდა ჩაურთოთ, რომ გვიჩვენოს. ესე იგი მარჯვენა კნოპკას დავაჭირე, transform-ში შევედი და reflect. ჯარი? ვაიმე? რა ხდება? ვა. ეს შეას. არა, მე დავაჭირე ხოლმე. რო გადავტვირთო, იმიტომ რომ. მე დავაჭირე.
მოდი, ხსნათ ისა რა ქვია, ტრანსფორმს ვაკეთებდით. სამკუთხედი გვაქვს, ხო? აი მოვნიშნეთ. და ეს არის command plus-ი და command minus-ი, ეგ წინა ლექციაზე ვთქვით. Command control-ი, ხო, Windows-ზე control-ი. ხო? და transform-ში ნახეთ, ხო, უკვე reflect არის და მე შემილია, ვთქვათ, ეს ობიექტი დავატრიალო უბრალოდ, ხო? Preview უნდა ჩავხდოთ, თუ გინდათ რომ გამოჩნდეს. ხო? ვთქვათ, ან horizontal-ით ამოვატრიალო, ან vertical-ით. შემილია, ვთქვათ, ეს ერთი ობიექტი დავტოვო, როგორც იყო, ხო? აი ესე მარცხენა მხარეს, სადაც არის მარტი კუთხე და დავაკოპირო მეორე და ამის კოპის გავაკეთებ და ესე ეხა ორივე ობიექტი მექნება. კიდე წინაზე თუ გახსოვთ, ჩვენ command d გავიარეთ, ანუ ეს არის ბოლო მოქმედების გამეორება და ეს command d შეგვიძლია უსასრულოდ გამოვიყენოთ. და ეხა აი მაგათაც გაჩვენებთ რაში. დავუშვათ მე მაგ აი ეს ერთი ობიექტი, ხო, გავაკეთეთ. და მინდა ამის დაკოპირება. command c როგორც მეტესაა პროგრამაში command c და command v-ს რო დავაწები სადღაც დამისვავს უბრალოდ. მაგრამ მე შემილია ანუ თვითონ იგივე ადგილასვე დავსვა და ამისთვის არსებობს command alt shift და v ან Windows-ში control. alt shift ხო, ან იგივე paste in place. Command F-ით შეგიძლია, ოღონდ ილუსტრატორში ეგ თუ არ არის ჩართული, default-ით. იმიტომ რომ თვითონ ამის shortcut-ი არის Command Alt Shift V, ანუ რომ ეც არის, შედიხართ აი edit-ში შეგიძლია ნახო რა. აა, Command F-ით არის ამაში. არ ერთი წუთით, ერთი წუთით, ერთი წუთით. ერთი წუთით. Edit. Para past in place მინდა მე. Paste in front არის F-ით და I paste in place, ანუ თვითონ იმ ადგილას რო გააკეთოს. Paste in place არის Shift Command V. და paste in front არის ზემოდან რო დააკეთოს. ბატონო, ეტყობა ლინკი გაქვს დაკოპირებული. არ ვიცი, აი გარეთ დაკლიკე, თავიდან მონიშნე ობიექტი და command c სტაჯირე